კანაფის წარმოება-ექსპორტთან დაკავშირებული პაკეტი დოკუმენტი ბიუროს წარედგინება, თუმცა მსჯელობა ჯერ არ დაიწყება. ახალი სასწავლო წელი სკოლებში რა სიახლეებია სასწავლო დაწესებულებებში. მიწისძვრა საქართველოში მიწისქვეშა ბიძგების სიმძლავრე 2.6 მაგნიტუდა იყო. მოგესალმებით, ეთერშია მოამბე 12 საათზე ახალ ამბებს მარიამ ვაშაძე გაგაცნობთ. პარლამენტი მიმდინარე კვირაში მარიხუანასთან დაკავშირებით საკანონმდებლო პაკეტის ერთ ნაწილს გაანიხილავს. საუბარია პაკეტის იმ ნაწილზე, რომელიც მარიხუანის მოხმარებაზე გარკვეული რეგულაციების დაწესებას ეხება. რაც შეეხება კანაფის პროდუქტების წარმოება, კულტივაციასა და ექსპორტთან დაკავშირებულ ნაწილს, მისი საპარლამენტო განხილვა დროებით შეჩერებულია. საკანონმდებლო დონეზე საკითხი მას შემდეგ დაბრუნდება, რაც მის ირგვლივ საზოგადოების ინფორმირება და მისი განწყობების შესწავლა მოხდება. სალომე ქოქიაშვილი განავრცობს თემას ახლა ღია ეთერში. სალომე, გისმენთ. დღეს პარლამენტში შემოვა ორი კანონპროექტი, აქედან ერთი, როგორც უკვე აღნიშნეთ, შეეხება რეგულაციებს, რომელიც მარიხუანას მოხმარებაზე უნდა დაწესდეს, ხოლო მეორე არის სწორედ ის ინიციატივა, რომელსაც განსაკუთრებული ხმაური და დაპირისპირება ასეთ სხვადასხვაობა მოჰყვა საზოგადოებაში. ეს არის მარიხუანას კანაფის კულტივაცია და ექსპორტი. როგორც იურიდიული საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარემ დღეს განმარტა, პარლამენტი უახლოეს კვირაში დაიწყებს მსჯელობას კანაფის მარიხუანას მოხმარების შესახებ რეგულაციებზე, ხოლო ის კანონპროექტი, რომელიც კულტივაციასა და ექსპორტს ითვალისწინებს, შეჩერდება მანამ სანამ არ გაიმართება კონსულტაციები. დღეს იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე ამბობს იმასაც, რომ კონსულტაციებს ალბათ ექნება უკვე სპეციალური ფორმა, ასეთი შეიქმნება სამუშაო ჯგუფები და ამ სამუშაო ჯგუფების ფორმატში მოხდება თითოეული ნაბიჯის თუ დეტალის განხილვა ამ კანონპროექტისა და მხოლოდ მას შემდეგ დაიწყებს პარლამენტი ამ თემაზე მსჯელობას, რაც საზოგადოება სრულად იქნება ინფორმირებული, თემაზე კი შეჯერება და აზრების, ასე ვთქვათ, აზრთა შეჯერება მოხერხდება. კარგი იქნება ესა ჩემი შეთავაზება, რომ დავგეგმოთ სამუშაო ფორმატი შევქმნათ, სამუშაო ბიუროს სხდომის შემდეგ იმ კომიტეტების მონაწილეობით, რომელთაც უნდა განიხილონ ეს საკითხი, ჩავთოთ ამ პროცესში ექსპერტები, სხვადასხვა ჯგუფები, საპატრიარქოს წარმომადგენლები და ამ სამუშაო ფორმატში მე ვფიქრობ ყოველდღიურ რეჟიმში კარგი იქნება თითოეული ამ საკითხის კარგად გავლა და დისკუსია. ეს სამუშაო ფორმატი მოგცემს შესაძლებლობას, რომ არ დარჩეს არც ერთი ღია კითხვა. ვინაიდან არის რეაქციები არაერთგვაროვანი, ვინაიდან გააჩინა ძალიან ბევრი კითხვა და ბუნებრივია, იმიტომ რომ არ არის მარტივი საკითხი, ამიტომ გამოვიყენებთ დამატებით დროს კონსულტაციებისთვის, დამატებით ინფორმაციის როგორც მოგროვებისთვის, ასევე გაზიარებისთვის, ფარმაცევტული მიზნებისთვის, კულტივაციის ნაწილს და ექსპორტის მიზნებისთვის მე პირადად ვეთანხმები ამას, მაგრამ აქ უფრო მნიშვნელოვანი არის ის, რომ საზოგადოების დიდი ნაწილი არ ეთანხმება, ან საკმარისი ინფორმაცია არ აქვს იმის თაობაზე, ეს ყველაფერი რას გულისხმობს. სწორედ ამიტომ არის სწორი, რომ ავიღოთ მეტი დრო, მეტად დავხარჯოთ ამ კანონპროექტის ჩამოყალიბებაზე დრო და მხოლოდ შემდგომ მივუბრუნდეთ დისკუსიას. ამ სამუშაო ჯგუფებში სავარაუდოდ იმუშავებენ ოპოზიციის წარმომადგენლებიც, რომლებიც მაგალითად სრულად ეთანხმებიან იმას, რომ მარიხუანას მოხმარება არ შეიძლება იყოს დასჯეთი და ამ მხრივ მიიჩნევა, რომ სწორია საკანონმდებლო რეგულაციების შემოღება, ვინაიდან ის საკანონმდებლო ვაკუუმი, რომელიც საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილების შემდგომ შეიქმნა, უნდა ასე ვთქვათ, შეივსოს ერთგვარად, თუმცა თავად საპარლამენტო ოპოზიცია წეწინააღმდეგება მარიხუანას კულტივაცია ექსპორტის თემას და ისინი მიიჩნევენ, რომ მსგავსი საკითხი დაუშვებელია. უდიდესი ნაწილი ჩვენი საზოგადოების თანხმდება, რომ ნამდვილად მარიხუანის მოწევის გამო არ შეიძლება ადამიანებს სვავდეთ ციხეში. ეს არის დღეს და ეს უნდა იყოს განხილვის და ამ საკუთრების სასამართლოს გადაწყვეტილების საკანონმდებლო სივრცეში გადმოთარგმნის იყოს მთავარი საგანი მუშაობის და მთავარი საკითხი და არა რაღაც მითიური პლანტაციები და გაუკვევლია და გაუგებარია კიდევ ვინახავს და ქვეყანა ნახავს თუ სხვა ვინახავს სარგებლეს ამ მითიური პლანტაციების. ეს კანონპროექტი არ უნდა გავიდეს არც ერთ ვარიანტში, იმიტომ რომ ეს ხდება დამღუპელი რეალურად ამ ქვეყნისთვის. ეხლა ერთი არის, როდესაც ჩვენ მომხრეები ვართ კანონის ლიბერალიზაციის, ნარკომომხმარებლების მიმართ და ბუნებრივია, ეს ასე უნდა იყოს, ნარკოტიკების მომხმარებელი არ უნდა იჯდეს ციხეში, მაგრამ მეორე საკითხია მარიხუანას პლანტაციების გაშენება საქართველოში. ეს იმას ნიშნავს, რომ მთელი საქართველო შეიძლება გადაიქცეს ნარკოტიკების მომხმარებლად, ხო?
მიუხედავად იმისა, ხა როგორც არ უნდა ასე ვთქვათ, გააправონ ხელისუფლების წარმომადგენლება, რომ ჩაკეტილი იქნება, ხო, ბუნებრივია ქვეყანა, რომელიც აწარმოებს ნარკოტიკებს, ბუნებრივია მოხმარებაც იქ ძალიან დიდი იქნება, ხო? პოზიციათა გასვლა გამოცვლა, მათ შორის განსხვავებული აზრების დაფიქსირება, როგორც გეკითხარით, მოხდება იმ სამუშაო ფორმატში, სამუშაო ჯგუფის ფორმატში, რომელიც ამის შემდგომ უნდა შეიქმნას საკანონმდებლო ორგანოში, მანამდე კი როგორც ჯერ კიდევ გუშინ გახდა ცნობილი, ჯერჯერობით საკანონმდებლო ორგანო შეაჩერებს და უარს იტყვის იმ თემის განხილვაზე, რაც უკავშირდება კანაფის კულტივაცია ექსპორტს. მადლობთ სალომე ქოქიაშვილი საუბრობდა პარლამენტიდან მოამბის ეთერში. ზუგდიდის მუნიციპალიტეტის მერიასთან გაერთიანებული ოპოზიციის ლიდერები და ადგილობრივები იყვნენ შეკრებილები. ისინი გადადგარი მერის ლაშა გოგიას სამუშაო ოთახის დალუხვას და მიწისძვრის სამართლის პასუხისგებაში მიცემას ითხოვდნენ. ნაციონალური მოძრაობის რეგიონული ოფისის ხელმძღვანელის მურტაზ ორლავას განცხადებით, ხელისუფლება აპირებს კორუფციის ფაქტზე დაწყებული საქმის გაყალბებას, რასაც ისინი არ დაუშვებენ. ჩვენ ვითხოვთ ახლა რომ დაიწყოს ინტენსიური გამოძიება და მოვედით აქ პირველ რიგში იმისთვის რომ გავერკვეთ მიმდინარეობს თუ არა გამოძიება. იმისთვის რომ ამაში გავერკვეთ ჩვენ სხვა გამოსავალი არ დაგჩვენია. გვინდა შევხედოთ იმ კაბინეტს არის თუ არა დალუქული. არიან თუ არა გამოკითხული საჯარო მოხელეები რომლებიც აქ მუშაობენ. თუნდაც ის თანამშრომლები რომლებიც ადევნებენ თვალს ამ კაბინეტში შესასვლელს იყო თუ არა შესული ეს კვირკვია ამ კაბინეტში. არანაირი საგამოძიებო საქმიანობები მათ არ მიმდინარეობს, არც ერთი მერიის თანამშრომელი არ არის დაკავებული, რაც ნიშნავს იმას, რომ ხელისუფლება ცდილობს ახლა ეს საქმე ჩააფარცხოს, მაგრამ მე მინდა უთხრა მათ, რომ ისინი მათ მოუწევთ, რომ პასუხი აგონ ყველა დანაშაულზე, რომელიც მათ ჩაიდინეს. სპორტის ყოფილ მინისტრ ლევან ყიფიანს დღეს პროკურატურაში 17 საათზე გამოკითხვა ტელეკომპანია იბერიასთან დაკავშირებით გავრცელებულ სატელეფონო ჩანაწერს უკავშირდება, რომლითაც მთავარი პროკურატურა უკვე დაინტერესდა. ლევან ყიფიანმა 14 სექტემბერს საქართველოს რკინიგზის სამეთვალყურეო საბჭო დატოვა. ბიუროს ხდომაზე დარეგისტრირდება ხორავას ქუჩაზე მომთარი მკვლელობის საქმეზე შექმნილი საგამოძიებო კომისიის მიერ მომზადებული დასკვნა. დოკუმენტში წერია, რომ საქმის ერთ-ერთი ფიგურანტი ჯგუფურ მკვლელობაში მონაწილეობდა, რის გამოც მისი პასუხისგებლობის საკითხი უნდა დადგეს. კომისიაში ნაგასაქმეთა მინისტრის, იუსტიციის მინისტრის და ყოფილი მთავარი პროკურორის პასუხისგებლობის საკითხის დაყენებასაც მოითხოვს. საქართველოში დღეს დილით 8 საათსა და 17 წუთზე მიწისძვრა მოხდა და მიწის შემსწავლელ მეცნიერებათა ინსტიტუტის და სეისმური მონიტორინგის ეროვნული ცენტრის ინფორმაციით მიწისქვეშა ბიძგების სიმძლავრე 2.6 მაგნიტუდა იყო. მიწისძვრის ეპიცენტრი თბილისში, ისანი სამგორის რაიონში სოფელ პატარა ლილოსთან დაფიქსირდა. დღეს იწყება საქართველოს პრემიერ-მინისტრის სამუშაო ვიზიტი ამერიკის შეერთებულ შტატებში. ვიზიტის ფარგლებში პირველი შეხვედრა თეთრ სახლში გაიმართება. საქართველოს მთავრობის მეთაურს ამერიკის პრეზიდენტის მრჩეველი ეროვნული უსაფრთხოების საკითხებში ჯონ ბოლტონი უმასპინძლებს. 20 სექტემბერს მამუკა ბახტაძე სახელმწიფო მდივანს მაიკ პომპეოს შეხვდება. მოლაპარაკებები გაიმართება ასევე სენატორებთან. მთავრობის მეთაური 27 სექტემბერს გაროს გენერალური ასამბლეის 73 სესიის გენერალური დებატების მონაწილეებს ქართულ ენაზე მიმართავს. მანამდე კი პრემიერის სესიის გახსნის ცერემონიას დაესწრება. განხილული იქნება ამერიკის შეერთებულ შტატებთან, ჩვენს მთავარ სტრატეგიულ პარტნიორთან ორმხრივი ურთიერთობის ყველა მნიშვნელოვანი მიმართულება, როგორც თავდაცვის და უსაფრთხოების სფეროში თანამშრომლობა, ისე ეკონომიკური მიმართულებით, თავისუფალი ვაჭრობის შესაძლებლობის განვითარების კუთხით და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ჩვენ ვისაუბრებთ რეგიონში შექმნილ სიტუაციაზე. ეს არის ძალიან დროული, ძალიან მნიშვნელოვანი ვიზიტი პრემიერ-მინისტრისა, რომლის ფარგლებშიც შედგება შეხვედრები ამერიკის შეერთებული შტატების ძირითად პოლიტიკურ ლიდერებთან, როგორც უშიშროების საბჭოში თეთრ სახლში, ასევე სახელმწიფო დეპარტამენტში, რათა გადაიდგას და დრო არის ძალიან კარგი და მოსახერხებელი გადაიდგას კონკრეტული ნაბიჯები ჩვენი ორმხრივი ურთიერთობების გაღრმავებისთვის. ამერიკული გამოცემა ზიჰილი მამუკა ბახტაძის წერილს აქვეყნებს, რომელიც საქართველოს პრემიერმა ვიზიტის დაწყებამდე გაავრცელა. ამერიკის და საქართველოს ურთიერთობა ახლა უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე ოდესმე ყოფილა. ამ სათაურით იწყება სტატია, რომელიც საქართველოს მიღწევებსა და ქვეყნის წინაშე არსებულ გამოწვევებს ეხება. მთავრობის მეთაური წერილში ხაზს უსვამს ამერიკასთან სტრატეგიულ პარტნიორობას და აღნიშნავს, რომ მჭიდრო თანამშრომლობის გზით ორერს ღრმა მტკიცე და ურთიერთსასარგებლო ურთიერთობა აკავშირებს. ასევე პრემიერ-მინისტრი წერილში წერს, რომ საქართველოს მთავრობა იზიარებს პრეზიდენტ
ტრამპის მოსაზრებას, რომ მოწინააღმდეგესთან დიალოგი ბევრად სჯობს მასთან კონფლიქტს. მთავრობის მეთაური ყურადღებას ამახვილებს იმ ფაქტზე, რომ რუსეთის მიერ საქართველოს მიწების ოკუპაციით გამოწვეული არსებული პრობლემების მიუხედავად ქვეყანას ბოლო წლების განმავლობაში უზარმაზარი წინსვლა აქვს. როგორ და რა ინფორმაცია უნდა მოიძიოს იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ მოსამართლეობის მსურველი კანდიდატების შესახებ? ამ საკითხზე დღეს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს ხდომაზე მსჯელობენ. შერჩევის წესში ცვლილებებს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის მიერ მომზადებული რეკომენდაციები ითვალისწინებს, რომლის მიხედვითაც საბჭო კანდიდატის შესახებ ინფორმაციას საბიოგრაფიულ ცნობებთან ერთად პროფესიული საქმიანობის შესახებაც მიიღებს. საბჭოს უფლება ექნება გამოითხოვოს ინფორმაცია საბანკო და ძალოვანი უწყებებიდან კანდიდატის მიერ შესაძლო სამართალ დარღვევების შესახებაც. ინიციატივის მიხედვით 5-დან 10 სამუშაო დღემდე იზრდება ვადა იმისთვის, რომ კანდიდატი მის შესახებ მოძიებულ ინფორმაციას გაეცნოს და საჭიროების შემთხვევაში საპასუხო მტკიცებულებები წარადგინოს. კანონის თანახმად საბჭო აქვეყნებდა კანდიდატის შესახებ ბიოგრაფიულ მონაცემებს. საია მიიჩნევდა, რომ ეს არის ზოგადი ფორმულირება და უნდა აუცილებლად უნდა დაკონკრეტდეს თუ რა იგულისხმება ბიოგრაფიულ მონაცემებში და მის წინადადება იყო, რომ ეს ყოფილიყო მხოლოდ კანდიდატის განათლების შესახებ ინფორმაცია, ასევე მისი პროფესიული საქმიანობის და პროფესიული მიღწევების შესახებ ინფორმაცია. ჩვენ ეს რეკომენდაცია გავიზიარეთ და ასახულია განცხადებების პროექტში, რომელსაც დღეს ვიხილავთ. კარგი არის, რომ საიას რეკომენდაციებს საბჭო ითვალისწინებს და პროექტს ამზადებს, მაგრამ გასულ კვირას მე მქონდა ასევე საიას რეკომენდაციის საფუძველზე უმზადებული პროექტი, რომელიც ეხებოდა კანდიდატების შეფასებისას საბჭოს წევრების მიერ რომ აღებულიყო ვალდებულება, რომ შეფასება მოხდეს დასაბუთებულად და საბჭოს წევრებმა დაასაბუთონ თუ რატომ უწერენ კანდიდატს ამა თუ იმ ქულას, თუმცა საბჭომ ეს არ გაითვალისწინა, რადგან ეს იყო ჩემს მიერ წარმოდგენილი ინიციატივა. მე ვფიქრობ, რომ ეს არის ერთგვარად PR-ზე გათვლილი აქტივობა და არა, რა თქმა უნდა, სიღრმისეულად გათვალისწინება ყველა იმ რეკომენდაციისა, რომელიც წარმოადგინა საიამ. სკოლებში ახალი სასწავლო წელი დაიწყო. საქართველოს მასშტაბით პირველ კლასში 56518 მოსწავლეა დარეგისტრირებული. სასწავლო დაწესებულებები ახალ სეზონს რამდენიმე სიახლით ხვდებიან. პირველიდან მე-6 კლასის ჩათვლით მოსწავლეები ახალი სახელმძღვანელობით ისწავლიან, ამასთან ცვლილება შეფასების სისტემაშიც. 2018-19 სასწავლო წელს მცირდება გაკვეთილების ხანგრძლივობა. რამდენიმე სკოლაში კი საპილოტო რეჟიმში ახალი მოდელიც ამოქმედა, რომელიც დირექტორის როლის გასდას გადამზადებულ პედაგოგებს, განახლებულ ინფრასტრუქტურას და მოსწავლეებში ჯანსაღი ცხოვრების წესის დამკვიდრებას ითვალისწინებს. ერთ-ერთ ასეთ სკოლაში სწავლის დაწყება მოსწავლეებს განათლების მინისტრმა დღეს პირადად მიულოცა. წელს მართლაც მნიშვნელოვანი წელი იქნება, რომელიც გულისხმობს რეფორმების მიმართულებით მნიშვნელოვანი ნაბიჯების გადადგმას. დღეს ვიმყოფებით 150 სკოლაში, სადაც მართლა უახლოეს დღეებში დაიწყება ახალი მიდგომით იმ ახალი საგაკვეთილო პროცესის დაწყება, რომელიც ნაგულისხმებია რეფორმის მიმართულებით და ვფიქრობთ, რომ ეს იქნება წარმატებული ნიმუში და თავისთავად უკვე სწრაფად დაიწყება ამ მოდელის გავრცელება სხვა სკოლაში. ხვდებით გადასარევად, მოგწონს ყველაფერი, განსაკუთრებით ჩვენი სკოლის. რომ ბევრი ინოვაცია, ბევრი წინსვლა გვაქვს და ძალიან მიხარია. ყველა მშობლისთვის ძალიან კარგია, იმიტომ რომ ყოველთვის იყო პრობლემა ჩათემთან დაკავშირებით, ხერხემალზე იყო ზოგადად პრობლემა და ძალიან მოგწონს. ძალიან დადებითად ვართ ამ საკითხთან დაკავშირებით. საქართველოს პრეზიდენტმა ახალი სასწავლო წლის დაწყება 51 საჯარო სკოლის მოსწავლეებს მიულოცა. გიორგი მარგულაშვილის განცხადებით, პირველკლასელების ცხოვრებაში ძალიან საინტერესო პერიოდი იწყება. პრეზიდენტის საუბრისას ხორავის ქუჩაზე მოხდა ტრაგედიასაც შეეხო და აღნიშნა, რომ პრობლემების დასაძლევად ერთმანეთთან თანადგომაა საჭირო. მინდა პირველკლასელებს მიულოცო და უთხრა, რომ ძალიან საინტერესო პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში. ახალი კლასელები უნდა გაიცნოთ, მასწავლებლები, მეგობრები. თქვენთან ერთად მინდა ვიყო და გითხრათ იმ ტკივილზე, რომელიც თქვენ განიცადეთ. ასეთმა ტკივილმა ამ ტრაგედიამ ალბათ ყველა უფრო კეთილი უნდა გაგხადოს. მე ყველა პირველ კლასელს, ყველა მოსწავლეს გულოცავ სასწავლო წლის დაწყებას და იმედი გვაქვს, რომ ეს წელი იქნება წარმატებული, მშვიდი და მათი მომავალი იქნება უსაფრთხო და ბედნიერი.
51 სკოლის შემდეგ საქართველოს პრეზიდენტმა ახალი სასწავლო წელი გუდანში მეორესე საჯარო სკოლის მოსწავლეებსაც მიულოცა, სადაც განსაკუთრებული საჭიროებების მქონე ბავშვები სწავლობენ. გიორგი მარგულაშვილმა საჯარო სკოლა და პანსიონის ინფრასტრუქტურა დაათვალიერა და ბავშვებს და მასწავლებლებს გაესაუბრა. რვა პირველკლასელი შეხვდა საგარეჯოს რაიონში გომბორის საჯარო სკოლას სასწავლო წლის დაწყებას. როგორც სკოლის დირექტორი აცხადებს, სკოლაში მოსწავლეების რაოდენობა ყოველ წელს მცირდება, მისეს იმიგრაცია. საჯარო სკოლაში დიდი ნაწილი ეთნიკურად აზერბაიჯანელია, სწავლება ქართულ ენაზე მიმდინარეობს. დირექტორი სკოლაში არსებულ პრობლემებზე საუბრობს და ინფრასტრუქტურული პროექტების განსახორციელებლად თანხის გამოყოფის აუცილებლობაზე ამახვილებს ყურადღებას. უხარიათ თუ წინთ? სიახლეები ძალიან ბევრია. ინფრასტრუქტურაც მოვაწესრიგეთ, შეძლებს დაგვარად. ბევრი რამეც დაგვრჩა კიდევ გასაკეთებელი, მაგრამ ძირითადი სკოლა მზად არის ახალი სასწავლო წლის დასაწყებად. ჩვენი სკოლა ისეთი მულტიკულტურულია, სკოლაში არიან აზერბაიჯანელი მოსწავლეები დაახლოებით ნახევარზე სულ ცოტად ნაკლები. დავიცი, განწყობა ძალიან კარგია, ენთუზიაზმით ხვდებიან ახალ სასწავლო წელს. ძალიან მიხარია სწავლის დაწყება, იმიტომ რომ ლამაზი წიგნებია. ასოების ცნობა ვიცი, მაგრამ ამბანი ცოტა მეშლება. ახალი სკოლა გაიხსნა გორის მუნიციპალიტეტის სოფელ თორტიზაში. ერთ საუკუნოვანი სკოლა 240 მოსწავლეზეა გათვლილი და სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეებზეცაა ადაპტირებული. შენობის მშენებლობა 1 წლის წინ დაიწყო და 18 ივნისს დასრულდა. სკოლის შენობა 1999 წელს ნაწილობრივ დაიწყო, 2008 წელს კი დაბომბვის შედეგადაც დაზიანდა. თორტიზის სკოლა წელს 100 წლის იუბილეს აღნიშნავს. ის საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის დამფუძნებელი კრების წევრის შალვა გარომიძის მიერაა დაარსებული. სკოლის მოსწავლეები დაიღუპნენ 2008 წლის ომის პერიოდში. საკმაოდ მძიმე ისტორია აქვს ამ სკოლას, ძალიან ბევრი პერიპეტიები გამოიარა და წელს პირველად სოფლის ბავშვებს ექნებათ შესაძლებლობა, რომ აი ესეთ განახლებულ და სრულიად ახალ აშენებულ სკოლაში ისწავლონ. სკოლის ახალი შენობა გათვლილი არის 240 მოსწავლეზე, საშუალო საფეხურზე არის გათვლილი და ეს გათვლა ინფრასტრუქტურის სამინისტრომ გააკეთა ჩვენს მიერ მიწოდებული ინფორმაციის საფუძველზე, ვინაიდან გვემატება შემომსვლელი მოსწავლეები. საქართველოს თავდაცვის მინისტრის პირველმა მოადგილემ საქართველოს შეიარაღებული ძალების გენერალური შტაბის უფროსთან ერთად ავღანეთში დაღუპული სამხედროს რიგითი მიხაილ ნარინდაშვილის შვილი მიიყვანეს სკოლაში. გიორგი ნარინდაშვილიც პირველად მივიდა სასწავლო დაწესებულებაში. ლელა ჩიქოვანმა და გენერალ-მაიორმა ვლადიმერ ჩერჩიბაიამ მას სასწავლო წლის დაწყება მიულოცეს და წარმატებები უსურვეს. რიგითი მიხაილ ნარინდაშვილი 2013 წლის 6 ივნისს ავღანეთში ჰელმანდის პროვინციაში დისლოცირებული 42-ე მსუბუქი ქვეითი ბატალიონის ერთ-ერთი ბაზის სათვალთვალო პუნქტი ოფისე თავდასხმისას გარდაიცვალა. კარგი საფუძვლიანი განათლება არის ფუნდამენტი და პროფესიონალიზმის სწორედ კარგი განათლებით იწყება. შესაბამისად პატრიოტიზმით ამით იწყება. გააგრძელებს ტრადიციას გიორგი გჯერა და გმირის შვილი სწორედ შესაფერი იქნება მისი ღირსეული მამის. მე პირველ კლასში შევდივარ, ძალიან მიხარია, იმიტომ რომ ბევრი მეგობარი მეყოლება. ქართულ-ამერიკული სკოლის მოსწავლეებს 2018-2019 სასწავლო წლის დაწყება შენების მოძრაობის პრეზიდენტობის კანდიდატმა დავით უსუპაშვილმა მიულოცა. მან მოსწავლეებს ისეთ ქვეყანაში ცხოვრება უსურვა, სადაც სკოლებსა და უმაღლეს სასწავლებლებში მიღებული საფუძვლიანი განათლებით მყარად ფეხს დგომა შეძლება. პრეზიდენტობის კანდიდატი ბავშვებს პრობლემების მოგვარებას დაპირდა. დღევანდელ დღეს ულოცავ ყველა მოსწავლეს, ყველა პედაგოგს, ყველა მშობელს. ქართულ-ამერიკულ სკოლაში ჩვენ შევხვდით პირველ კლასელებს, რომლებსაც განსაკუთრებული მოლოდინები აქვთ, ემოციები აქვთ. მე ვუსურვებ ჩვენს ახალგაზრდებს, მოსწავლეებს ისეთ ქვეყანაში გააგრძელონ მათ შემდგომი თავიანთი პროფესიული საქმიანობა, სადაც წარმატების იმედი ექნებათ. გორიდან მიულოცა ახალი სასწავლო წლის დაწყება მოსწავლეებს ევროპული საქართველოს პრეზიდენტობის კანდიდატმა სოფელ თამარაშენიდან დევნილი პირველკლასელი გიორგი ნასაუაშვილი დავით ბაქრაძემ თავად მიიყვანა გორის რაიონის მეორე საჯარო სკოლაში. პატარა გიორგი ომის ვეტერანის იოსებ ნასაუაშვილის შვილია, რომელიც 2008 წლის რუსული აგრესიის წინააღმდეგ იბრძოდა.
დღეს გორის მეორე სკოლაში მოვიყვანე პატარა გიორგი სიმბოლურად. გიორგი არის თამარაშენიდან, ის უნდა წასულიყო დღეს თამარაშენის სკოლაში და ჩვენი ყველას ვალია, განსაკუთრებით მომავალი პრეზიდენტის ყველაფერი გააკეთოს, რომ გიორგი, მისი თანატოლები, ძალიან ბევრი დევნილი, რომელიც დღეს ვერ მიდის საკუთარ სკოლაში, მივიდეს იცხოვროს საკუთარ სახლში და მივიდეს საკუთარ სკოლაში. საპარლამენტო ზედამხედველობა და ოპოზიციის როლი ამ სახელწოდების სემინარი გაიხსნა საქართველოს პარლამენტში. სემინარი ირაკლი კობახიძემ გახსნა. სიტყვით გამოვიდნენ პირველი ვიცე-სპიკერი თამარ ჯუგოშვილი და ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის მონიტორინგის კომიტეტის თავმჯდომარე როჯერ გეილი. თამარ ჯუგოშვილმა ყურადღება გაამახვილა პარლამენტის რეგლამენტში დაგეგმილ ცვლილებებზე და ინფორმაცია წარედგინების შესახებ თუ როგორ აღმოიფხვრება საკანონმდებლო ხარვეზები და გაძლიერდება საზედამხედველო ფუნქცია. ოპოზიციის როლზე საპარლამენტო უმცირესობის წარმომადგენელმა გიორგი კანდელაკმა ისაუბრა. დისკუსია იმართება საპარლამენტო ზედამხედველობის თემაზე. The parliament formed the government. The party that won parliament committee hearings and თბილისში პირველი რესპუბლიკის მოედანზე ამ წუთებში პრეზიდენტობის დამოუკიდებელი კანდიდატის სალომე ზურაბიშვილის საარჩევნო შტაბი იხსნება. ქართული ოცნების მიერ მხარდაჭერილი კანდიდატის შტაბის გახსნას პარლამენტის თავმჯდომარე და ქართული ოცნების სხვა ლიდერებიც ესწრებიან. რუსეთი აგრესორი და ოკუპანტია. ეს შემიძლია უსასრულოდ გავიმეორო, მეტადრე, ჩემი ქართულით ვლაპარაკობ, ამას ვიძახი დაბადებიდან. რუსეთი აგრესორი და ოკუპანტი იყო 1801 წელს, როცა დაარღვია მეფე ერეკლეს მიერ დადებული ტრაქტატი. 1921 წელს როცა დაარღვია 1920 წელს აღიარებული საქართველოს სუვერენობა და რის გამოც ჩემები წამოვიდნენ და დავიბადე საფრანგეთში. ასევე აგრესორი და ოკუპანტი 2008 წლიდან და წელს, როცა კიდევ ერთხელ დაარღვია ის, რაც მე შეიძლება ყველაზე კარგად ვიცი, ყველა, აბსოლუტურად ყველა საერთაშორისო დოკუმენტი და ხელშეკრულება, სადაც რუსეთი აღიარებდა საქართველოს ტერიტორიულ სუვერენობას და დამოუკიდებლობას. მოამბეში უცხოეთის სიახლეების გავეცნოთ ამერიკის შეერთებულ შტატებში შტორმ ფლორენსის შედეგად დაღუპულთა რიცხვი 18-მდე გაიზარდა. სტიქიის ეპიცენტრი ამ დროისთვის ორ შტატში, ჩრდილოეთ კაროლინასა და სამხრეთ კაროლინაშია. შტორმი ტროპიკული დეპრესიის კატეგორიამდე შემცირდა და ქარის სიჩქარე მცირედით შესუსტდა, მაგრამ სტიქიესთან ძლიერი წვიმა და წყალდიდობა ახლავს. სტიქიის ზონაში მაშველებმა 900-ზე მეტი ადამიანი გადაარჩინეს, 15,000 მოქალაქე დროებით თავშესაფარშია გადაყვანილი. ამ დროისთვის ელექტროენერგია მილიონზე მეტ ადამიანს არ მიეწოდება. ძლიერი წვიმის გამო დინარეების დონე რეკორდულ ნიშნულს აღწევს. როიტერის ინფორმაციით სტიქიით დაზარალებულ რეგიონებში ამერიკის პრეზიდენტი დონალდ ტრამპი აპირებს ჩასვლას. ფილიპინებში ტაიფუნ მანგუტის შედეგად დაღუპულთა რიცხვი 65-მდე გაიზარდა. ამ დროისთვის სტიქიის გამო 43 ადამიანი დაკარგულად ითვლება, 64-მა კი სხეულის დაზიანება მიიღო. წლის ყველაზე ძლიერი ტაიფუნი ფილიპინების ჩრდილო-აღმოსავლეთ სანაპიროს დაატყდა თავს. არქიპელაგის რამდენიმე კუნძულზე ქარის სიჩქარემ საათში 170 კმ-ს მიაღწია. სტიქიის გამო ფილიპინებში 250,000-ზე მეტი ადამიანის საცხოვრებელი დაიტბორა. ტაიფუნმა მანგუტმა ჩინეთის სანაპირო ზოლი და კონტინენტური ნაწილი დააზარალა. სტიქიის ჩინეთში 2 ადამიანი ემსხვერპლა. ბრიტანეთის ქალაქ სელსბერიში იტალიურ რესტორანში 2 ადამიანი შეუძლოდ გახდა. მომხდარის შემდეგ პოლიციამ ქალაქის ქუჩები გადაკეტა. ოსტირის პოლიციის დეპარტამენტის ინფორმაციით პრევენციის მიზნით სამართალდამცველები რესტორნის მიმდებარე ტერიტორიაზე განთავსდნენ და მიმდებარე ქუჩებიც გადაკეტეს. გამოცემა Daily Mail წერს, რომ დაშავებულთაგან ერთ-ერთი რუსეთის მოქალაქეა. იტალიური რესტორანი სელსბერიში რესტორან ძიზიდან რამდენიმე ასეულ მეტრში მდებარეობს. ამ რესტორანში ყოფნის შემდეგ აღმოაჩინეს უგონო მდგომარეობაში მამა შვილი სერგეი და იულია სკრიპალები. ბრიტანეთი რუსეთის დაზვერვის ყოფილი თანამშრომლის სერგეი სკრიპალის ნერვულ-პარალიტიკური ნივთიერება ნოვიჩოკით მოწამლაში რუსეთს ადანაშაულებს.
რუსეთის მხრიდან კიბერთავდასხმის შემთხვევაში ნატოს ქარტიის მეხუთე მუხლის გამოყენება შეუძლია. მის შესახებ ნატოს გენერალურმა დივანმა ინტერვიუში განაცხადა. ეს დამოკიდებულია კიბერთავდასხმის ბუნებაზე. მნიშვნელოვანია ჩვენი ცხადი პოზიცია, რომ საჭიროების შემთხვევაში მეხუთე მუხლს ავამოქმედებთ. ჩვენ ასევე ვაძლიერებთ კიბერთავდაცვას, აღნიშნა იენს სტოლტენბერგმა. ნატოს ხელმძღვანელის თქმით, ალიანსი არასდროს დააკონკრეტებს იმ პირობებს, რომლითაც მეხუთე მუხლი იქნება გამოყენებული, რადგან ამით პოტენციურ მოწინააღმდეგეს უპირატესობას მისცემს. ნატოს ქარტიის მეხუთე მუხლის თანახმად თავდასხმა ერთ მოკავშირეზე მთელ ალიანსზე თავდასხმად განიხილება. ამერიკის თავდაცვის მდივან ჯეიმს მეტისის თქმით, რუსეთი მაკედონიის სახელწოდების ცვლილებასთან დაკავშირებულ რეფერენდუმში ჩარევას ცდილობს. ამერიკელი მაღალჩინოსნის თქმით, მოსკოვს სურს ზეგავლენა მოახდინოს საყოველთაო გამოკითხვის შედეგებზე. ჩვენ ველოდებით მაკედონელი ხალხის გადაწყვეტილებას თუ როგორ მომავალს აირჩევენ. ეს არჩევანი მათ ნაცვლად არავინ უნდა გააკეთოს, განაცხადა სკოპიაში ჩასულმა ჯეიმ მეტისმა. მაკედონიაში რეფერენდუმი 30 სექტემბერს დაადანიშნული მეზობელ საბერძნეთთან მიღწეული შეთანხმების მიხედვით ქვეყანას ჩრდილოეთ მაკედონიის რესპუბლიკა ერქმება. ათენთან მრავალწლიანი დავის მოგვარება მაკედონიის ჩრდილო-ატლანტიკურ ალიანსში გაწევრიანებისკენ გზას გაუხსნის. უკრაინა აზოვის ზღვაში წლის ბოლომდე სამხედრო საზღვაო ბაზას შექმნის. უკრაინის მინისტრთა კაბინეტის წარმომადგენლების ინფორმაციით, ქალაქ ბერდიანსკში ზღვაში 2 საარტილერიო დაჯავშნული კადარღა უკვე გაუშვეს. მანამდე უკრაინის ეროვნული უშიშროების და თავდაცვის საბჭომ აზოვის ზღვაში სამხედრო კომპონენტის გაძლიერებისა და სასაზღვრო დაცვის დანაყოფების სარაკეტო შეერაღებით აღჭურის შესახებ მიიღო წინადადება. ჩრდილო კორეისა და სამხრეთ კორეის ლიდერები მოლაპარაკებებს 18 სექტემბერს გამართავენ. სამხრეთ კორეის მთავრობის ინფორმაციით, მუნ ჯე ინი და კიმ ჩენ ინი ორმხრივი მოლაპარაკების 2 რაუნდს ჩაატარებენ. ორი კორეის ლიდერის შეხვედრის მთავარი თემა ნახევარკუნძულის ბირთვული განიარაღება იქნება. გარდა ამისა, სამიტის ფარგლებში ლიდერები შეხებიან კორეათა შორის ურთიერთობების გაუმჯობესებისა და განვითარების, ასევე სამხედრო დაძაბულობის შემცირების საკითხებს. კორეის სამიტი ჩრდილო კორეის დედაქალაქ ფხენიანში გაიმართება. საქართველოს ეროვნული საკალათბურთო ნაკრების დასანანი მარცხი მსოფლიო ჩემპიონატის მეორე შესარჩევ ეტაპზე ილიას ზუროსის გუნდი თბილისის სპორტის სასახლეში საბერძნეთს დაუპირისპირდა და მეტოქესთან ბოლო წამზე 1 ქულის სხვაობით 85-86 დამარცხდა. ეროვნულ გუნდში ყველაზე შედეგიანი 22 ქული და 13 მოხსნით თონიკე შენგელია გამოდგა. 17 ქულა და 5 მოხსნა მიითვალეს გოგა ბითაძემ და მეტ ჯენინგმა. გიორგი შერმადენის ანგარიშზე 11 ქულაა, გიორგი ცინცაძემ 7 ქულასთან ერთად 6 პასი და 5 მოხსნა ჩაიწერა პირად. ბერძნების შემადგენლობაში ბრწყინვალე მატჩი გამართა ნიკ კალატესმა, რომელმაც 31 ქულა ჩააგდო. საქართველოს ნაკრების შესარჩევი ეტაპის 6 გუნდიან L ჯგუფში მეოთხე პოზიციაზე იმყოფება. მინდა მადლობა გადაუხადო ჩემს მოთამაშეებს, რომლებმაც ბოლომდე იბრძოლეს. კალათბურთში საჭიროა იღბალი და დღეს იღბალმა ზურგი გვაქცია. ქონდა შეცდომები, მაგრამ მთლიანობაში ჩვენმა გუნდმა ძალიან კარგად ითამაშა. ბოლომდე ვიბრძოლეთ, მაქსიმუმი გავაკეთეთ, მაგრამ ბოლო წამზე დავმარცხდით. ძალიან დაძაბული შეხვედრა გამოდგა. მინდა მიულოცო საბერძნეთს გამარჯვება. ჩვენმა გუნდმა ძალიან კარგად ითამაშა როგორც დაცვაში, ასევე თავდასხმაში, თუმცა ცოტათი არ გაგვიმართლა. ძალიან სამწუხაროა, რომ ბოლო წამზე წავაგეთ. კრისტიანო რონალდოს პირველი გოლები იუვენტუსში. კრისტიანო რონალდომ იტალიაში თავისი გოლების ანგარიში გახსნა. სერიის მეოთხე ტურში სასულიეროს წინააღმდეგ მატჩი პორტუგალიელმა დუბლი შეასრულა და თავის გუნდს 2-1 მოაგებინა. რონალდომ 50 და 65 წუთებზე გაიტანა გოლი. იუვენტუსი 12 ქულით პირველ ადგილზეა გათამაშების ცხრილში. Cristiano Ronaldo breaks his duck. ქუთაისში პირველი საერთაშორისო საოპერო ფესტივალი გაიხსნა. ფესტივალი ამერიკაში მოღვაწე ქართველი მომღერლის დავით ღვინიანიძის საერთაშორისო ფონდის, მსოფლიო ტალანტებისა და ქუთაისის ოპერის თეატრის ერთობლივი პროექტია. ქუთაისის სცენაზე მეტროპოლიტენ ოპერის სოლისტი რაულ მელო, სტანისლავსკის და ნემიროვიჩ დანჩენკოს, აკადემიური მუსიკალური თეატრის სოლისტი მარია პახარი, მოსკოვის დიდი თეატრის სოლისტი ალექსანდრე გირეევი, თბილისის ზაქარია ფალიაშვილის სახელობის ოპერის და ბალეტის თეატრის სოლისტები სულხან ველესიანი და ირაკლი მურჯიკნელი წარსდგნენ და ლეონ გავალოს ჯამბაზები წარადგინეს. საოპერო კვირეული ქუთაისში 22 სექტემბერს გალა კონცერტით დასრულდება. ღერის ჩვენი თეატრის სცენაზე მეტროპოლიტენის სოლისტი რაულ მელო, რომელიც იყო ნეტრებკოს პარტნიორი, ხვარასტოვსკის პარტნიორი, რომელიც მღეროდა ყველა წამყვან საოპერო თეატრში.
დღეს ჩვენთან, ჩვენს ქალაქში იღებს მონაწილეობას. ოპერაში შევასრულე ტონიოს პარტია, ვარ ძალიან ბედნიერი, რომ ჩვენს სავარდო და სამაისო ქუთაისს ეწვია ისეთი მომღერლები, ვის თქვენ დღეს აქ იხილეთ. ბათუმში საავტორო კინოს საერთაშორისო ფესტივალი გაიხსნა. გახსნის ოფიციალური ცერემონიის შემდეგ რიგით მე-13 ფესტივალის კინოჩვენება საბჭოთა ცენზურის მიერ აკრძალული ქართული ფილმით ჩემი ბებია დაიწყო. კინოფესტივალზე ცნობილ ქართველ ოპერატორს ლომერ ახვლედიანს მსოფლიო კინემატოგრაფიაში შეტანილი წვლილისთვის ყოველწლიური სპეციალური პრიზი გადასცეს. კინოფესტივალზე წელს სხვადასხვა სექციაში წარმოდგენილი იქნება 40-მდე სრულმეტრაჟიანი მხატვრული და დოკუმენტური ფილმი, ასევე 40 მოკლემეტრაჟიანი ფილმი 30 ქვეყნიდან. ბათუმის კინოფესტივალზე წელს პირველად იქნება წარმოდგენილი ქართველი კინოკრიტიკოსთა ჟიური, რომელიც საერთაშორისო მხატვრული ფილმების საკონკურსო სექციაში აფასებს და გამოავლენს კინოკრიტიკოსთა რჩეულ ფილმს, რომელსაც გადაეცემა საქართველოს ეროვნული კინოცენტრის მიერ დაწესებული პრიზი. მოამბე ამ დროისთვის დასრულებულია. მე 15 საათზე დაგიბრუნდებით. თქვენ კი არ გადაართოთ. თქვენ გადაცემა ნაშუადღებს გელით, რომელიც პირველი არხის ეთერში დღეიდან იწყება. პირველი არხის ეთერში ნაშუადღებს ბრუნდება. ახალი სახეებით, ახალი ენერგიით და პოზიტიური განწყობით. ჯანსაღი ცხოვრების წესი. კულტურის სიახლეები.